რაღაც მოსჩა. თვალთ ის არის შენატყორცნი, ვერ არჩევს მის სიგრძეს და განს. თეატრი დაარსდა 1945 წელს. გამარჯვების დღეს დამთავრდა არქიტექტურის ფაკულტეტის სტუდენტი, გახდა ძალიან ცნობილი ხელოვანი, ხელოვნების დამსახურების მოღვაწე დორიან კიდია. მან შეკრიბა თანამოაზრეთა ჯგუფი არქიტექტურის ფაკულტეტიდან და დაარსეს ჩამოყალიბდა თეატრი. საფუძველი ჩაეყარა უფრო სწორად დრამატულ წრეს, რომელიც შემდეგ თეატრად გადაკეთდა. 80 წლის ისტორია აქვს, 80 წლის გახდა და ძალიან საინტერესო ისტორია აქვს, თუნდაც იმით, რომ პირველი სპექტაკლი მიხეილ თუმანიშვილმა როდესაც ომში დაიჭრა და ჩამოვიდა გაანთავისუფლეს როგორც გაჭრილი, პირველი სპექტაკლი ჩვენ სცენაზე განახორციელა სტუდენტებმა. თეატრი მაინც ხო ის მარტო რეჟისორი არ არის, თეატრია ყველაფერი. პირველ რიგში სტუდენტი და მსახიობი. მარტო 11 ჯერ ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო თეატრი. მე ვიმუშავე ამერიკის შეერთებულ შტატებში და ორი სპექტაკლი დავდგი, ორი სპექტაკლი გერმანიაში, სამი, უკანასკნელი სამი. თეატრმა იმოგზაურა თითქმის მსოფლიოს ყველა ქვეყანაში, დარჩენილი გვაქვს მარტო ავსტრალია და არგენტინა. რეპერტუარი საინტერესოა და დიდი რეპერტუარი. განსაკუთრებით გვიყვარს დუმბაძის შემოქმედება, ეს ახლა ტონი არის, ახალგაზრდები არიან და მთელი მისი შემოქმედება სიკეთეა, სიყვარულია. ნასიბროლად სახელია, სამეგრელო სასულია, მოწყვეტილი ცით ვარსკვლავი, ედემს ალვა დასულია. გამზრდელს აკეთებს ჩემი გაზრდილი გიორგი ჭანტურია. ეს 17 წლის იყო, როცა ჩემთან მოვიდა თეატრში. ჩავარა სამშენებლო ფაკულტეტზე, ჩემთან გაიზარდა, დაამთავრა, გაიარა ყველა საფეხური. ეს დაამთავრა ბაკალავრის სამშენებლო, ეგრეთვე დაამთავრა სარეჟისორო ფაკულტეტის მაგისტრატურა.